ქართული სპორტსმენების წარმატება ოლიმპიადაზე. კვარაცხელიას და ჩაკვეტაძის მწვრთნელების კომენტარი და განახლებული ცნობები მამარდაშვილზე. ამ და სხვა საინტერესო ინფორმაციისთვის უყურეთ ვიდეოს ბოლომდე. ახლა კი გეტყვით, რომ ქართული სპორტის ისტორიაში 10 აგვისტო ისტორიული დღეა. სწორედ ამ დღეს შეძლო ორმა ქართველმა სპორტსმენმა ოლიმპიადაზე ორი ოქროს მოპოვება. პირველი ოქრო გენო პეტრიაშვილის ანგარიშზეა, რიოს ბრინჯაოს და ტოკიოს ვერცხლის შემდეგ პარიზი და ოქრო. თავისუფალი სტილით ჭიდაობის ფინალში გენო პეტრიაშვილი ირანელ ზარეს დაუპირისპირდა და უმძიმეს ბრძოლაში 10-9 დაამარცხა. გენო მესამე ქართველი სპორტსმენია ნინო სალუქვაძისა და ლაშა შავდათულაშვილის შემდეგ, რომელმაც ოლიმპიადაზე სამივე სინჯის მედალი მოიგო. არ დაგვაუწყდეს, რომ პეტრიაშვილი მსოფლიოს სამგზის და ევროპის ორგზის ჩემპიონიცაა. რა თქმა უნდა, ვულოცავ გენოს მიზნის მიღწევას და გთავაზობთ მის კომენტარს გამარჯვების შემდეგ. აქვე არ დაგაუწყდეს ვიდეოს დალაიქება და არხის გამოსვლა. და მინდა ჩემი გამარჯობა ჩემს გმირას, ჩემს შინდიში დაცემულ ვაშკაცებს მიუძღვნა რა. მინდა მადლობა უთხრა გიგვერდში მყავს ჩემი გია იანტბერიძე, ჩემ გუნდს მინდა უთხრა მადლობა ჩემი მწვრთნელების თამადობით, ჩემს პირასწვლელ სარჩილას ბარამიძეს, ოთია ჩემი ხურცი არ გამომჩეს, ჩემი ექიმები ზურიკო არ გამომჩეს, ჩემი თემო გიო ობგაიძე, ვალერიძეა, აბსოლუტურად სულ ყველა და თითოეულ თქვენთანაც მინდა ძალიან დიდი მადლობა. ეს ადრესელოსავით გამომივიდა, იმიტომ რომ ყველას მინდა მადლობა უთხრა და მოგეფერო. ჩემ ოლიმპიურ კომიტეტს მინდა მოგეფერო, ჩემ ფედერაციას, ყველას. და აი აქ ტრიბუნაზე დღეს ერთი პატარა გოგონა ის და ჩემი შვილი და მეორე პატარა სახში დატოვეს მაიმუნებმა და ჩაგერეს რა. ხო და მინდა ჩემ ოჯახს მიუძღვნა, ჩემს უფალს მიუძღვნა, ჩემ სამშობლოს მიუძღვნა ეს გამარჯვება რა. იმედი არ გამეღვიძება. რა ვიცი, თითოეულ თქვენთან ძალიან დიდი მადლობა რა. იმიტომ რომ მაგარი რაღაცა მოხდა, რამდენი წელი ველოდეთ და მადლობა ღმერთს, ესე კარგად დაგვირგვინდა რა. ხო, რუსლანი არ გამომჩეს ჩვენი მასაჟისტი, დილით მითხრა რომ იცოდე მოკლავთ, ვარ მოიგებო და მოკლედ რუსლანს მინდა რომ კიდევ უთხრა რომ მაგარი ხარ რუსლანა, მადლობა, ყველას დიდი მადლობა. გენოს მიერ პარიზში ამღერებული ქართული ჰიმნიდან რამდენიმე საათში ლაშა ტალახაძემ კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რომ მსოფლიოში ნომერ პირველი ძალოსანია. ლაშა ტალახაძემ ატაცსა და აკურაში ჯამში 470 კილოგრამი ასწია და ოლიმპიური ჩემპიონი ზედიზედ მესამედ გახდა. დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ლაშა ტალახაძე პირველი სპორტსმენია, რომელმაც ოლიმპიადა სამჯერ მოიგო. აქაც არ დაგვაუწყდეს, რომ ლაშა ასევე არის 7-გზის მსოფლიოს და 7-გზის ევროპის ჩემპიონი. ასევე გთავაზობთ ლაშას კომენტარს გამარჯვების შემდეგ. პირველ რიგში მინდა ჩვენ ჩემპიონებს მიულოცო, ყველა იმისთვის ვინც მედალი მოიპოვა ჩვენ გენოს, რომელმაც დღეს ძალიან დიდი მოტივაცია შემოიტანა თავისი უფროს მეტყველის პირადად. ყველა წარმატებებს შემოჭიდავს და ჩემთვის რა ვიცი, ალბათ ყველაზე დიდი სიმდრია ეს მედალი, იმიტომ რომ თუ რა თქმა უნდა ყველა მედალი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს მესამე მოპოვებული არის, უფრო ხართ გაგვიჭირდა ეს მოპოვება და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩვენ ძველებს, ჩვენ გიორგი ასანიძეს, ალფანდრე გაკოფიძეს, ამაჩესულას დამაწყებელ ვარჯიში, რომ აი ძალიან დიდი შრომა ჩადეს ჩემ მომზადებაში და ეს ბოლო პერიოდი ცოტა გამოვრაზე კიდევაც რა. და მინდა რომ ეს მედალი ყველა ჩვენგულ შემატკივარს, ჩვენს ფედერაციას წველებს და ჩვენს ოჯახს მიგისმენა, ძალიან მიყვარდა და ქართველ ხალხს რას ეწვილაშა? ქართველ ხალხს ძალიან დიდი მადლობა გულ შემატკივრობისთვის. ვიცი რომ თუ რა ხდება ხა ჩემს რაიონში, ჩემს საქართველოში და დღეს მოკლედ ძალიან კარგი დეკუნა და ის დღეები რაც მიჩვენებია. შევხვდე ვინ შემდეგ ოლიმპიადაზე. ლაშამ და გენომ გამარჯვება, რა თქმა უნდა, ერთმანეთსაც მიულოცეს. მეც ხავავარო და მოვდივარ ზმა სასურველში დამხვდი. ჯადოქრები. შეგენაცვალე. ვილოცავ ბიჭო, მოუკოდი აღარ შემილია ნერვიულობით. მოვდივარ ზმა სასურველში ყავი და საწაფით. ჩვენ საქართველოს გახარებისთვის. 11 აგვისტოს კიდევ ერთი ოქროს მედლის მოპოვების შანსი ჰქონდა გივი მაჭარაშვილს. თუმცა ქართველი თავისუფალი სტილის ჭიდაობაში ბაჰრეინის სახელით მოასპარეზე აჰმედ ტაჟუდინოვთან დამარცხდა და ვიცე ჩემპიონი გახდა. შეგახსენებთ, რომ პარიზის 2024 წლის ოლიმპიურ თამაშებზე საქართველოს დელეგაციას 7 მედალი აქვს. დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში კი ყველაზე მეტი ოქროს მედლები პეკინის 2008 წელსა და პარიზის 2024 წლის ოლიმპიადაზე მოვიპოვეთ. იმედია, რომ მომდევნო ოლიმპიადაზე ამ შედეგის გაუმჯობესებასაც შევსლებთ. ახლა კიდევ უბრუნდეთ ფეხბურთს და გეტყვით, რომ კოპა იტალიის პირველ წრეში ნაპოლიმ სერია B-ში მყოფ მოდენას უმასპინძლა და გამარჯვება პენალტების სერიაში შეძლო. მიუხედავად იმისა, რომ ნაპოლი უპირატესობას ფლობდა და ქართული შემტევიც აქტიურობდა, სახიფათო მომენტი არ იქნებოდა. შესაბამისად, შეხვედრა ფრედ 0-0 დამთავრდა. თუმცა ქართულმა გოლის გატანა პენალტების სერიაში შეძლო. აღსანიშნავია, რომ სწორედ მისი შესანიშნავი დარტყმის შემდეგ გააფუჭა მოდენამ პენალტი, რის შედეგადაც ნაპოლი კოპა იტალიის შემდეგ ეტაპზე გავიდა. შეხვედრის შემდეგ თამაშზე და ქართულ შემტევზე ისაუბრა ნაპოლის მთავარმა მწვრთნელმა ანტონიო კონტემ.
ჩეთან თუ ლაბორა არეჩე. ახალი სისტემა კვარასა და პოლიტანოს მოქმედების მეტ სივრცეს აძლევს. წინააღმდეგ შემთხვევაში ფლანგებს უნდა დაუბრუნდეთ. პოლიტანოსა და კვარას შეუძლიათ თამაში შექმნან. მათთვის ეს მნიშვნელოვანი ევოლუცია. გარკვეულ თამაშებში ბურთს აკონტროლებენ, მაგრამ კაფიოდ არ მოქმედებენ, რაც მოდენასთან შეხვედრაშიც იყო. შეტევაში ჩვენს თამაშს სიცხადე აკლდა. პოლიტანომ და კვარამ სივრცეები უნდა შეავსონ. ანგისას შეუძლია მათ შეუერთდეს. კარისკენ 28 ჯერ დავარტყით, მაგრამ ჩვენს თამაშს გაცილებით მეტი სიცხადე და მკაფიოობა უნდა შევძინოთ. მეტოქის კართან ახლოს გაცილებით უფრო მეტი ფეხბურთელი უნდა იყოს. მუშაობა უნდა გავაგრძელოთ, გოლები უნდა გავიტანოთ. დიდი სამუშაოა შესაძლებელი, როგორც ჩემთვის მინდორზე, ასევე კლუბისთვის. შეგახსენებთ, რომ ნაპოლი სერიას 18 აგვისტოს დაიწყებს. პარტენოპეი პირველ ტურში ვერონას უმასპინძლებს. აღნიშნული შეხვედრა თბილისის დროით 20:30-ზე დაიწყება. გიორგი ჩაკვეტაძემ კი საკლუბო სეზონის სუპერგოლით დაიწყო. უოტფორდის 24 წლის ნახევარმცველმა, რომელიც უკვე 8 ნომრიანი მაისურით თამაშობს, ინგლისის ჩემპიონშიფის პირველ ტურში სტუმრად მილუოლს 30 მეტრიდან საჯარი მოდარტყმით გაუტანა და თავის გუნდს 3 ქულის მოპოვებაში დაეხმარა. გიორგის გოლის შემდეგ უოტფორდი 2-0 იგებდა, თუმცა მეტოქემ ანგარიშის გათანაბრება შეძლო. გამარჯვების გოლი 90-ე წუთზე უოტფორდის დანიელმა თავდამსხმელმა მილეტ რაიოვიჩმა გაიტანა. შეხვედრის შემდეგ ქართველზე უოტფორდის მთავარმა მწვრთნელმა ტომ კლევერლი მისაუბრა. Yeah, obviously first and foremost. არა მხოლოდ ჯარიმა, მისი ასპარეზობა მთლიანად შესანიშნავი იყო. კლასი, რომელსაც ისაჩვენებს ბურთის მიღებასა და ტარებაში, მისი ტაქტიკური განათლება უბრალოდ დიდებულია. რომ არა ეს დაძაბული ფონი, ალბათ უფრო მეტად ვისიამოვნებდით მისი პერფორმანსით. ახლა გიორგის საოცარ ფორმაშია. ერთი სიამოვნება მისი ვარჯიშის და თამაშის ყურება. უოტფორდი ჩემპიონშიფის მეორე ტურის შეხვედრას 17 აგვისტოს საკუთარ მოედანზე სტოკთან ჩაატარებს. იქამდე კი 13 აგვისტოს ლიგისტაზე რანგით მეოთხე დივიზიონის წარმომადგენელს ეთამაშება. მეორე ბუნდესლიგის მეორე ტურში კი ბუდუზივსივაძის კალსრუე სტუმრად დიუსელდორფს დაუპირისპირდა და ფრედ 0-0 ითამაშა. ბუდუზივსივაძემ მოედანზე 91 წუთი გაატარა. მე-60 წუთზე კი ბუდუს თავური დარტყმის შემდეგ გოლის გატანის კარგი შანსი ჰქონდა. მაგრამ მეტოქის მცველმა თავისი გუნდი აშკარა გოლის განიხსნა. ნებისმიერ შემთხვევაში კალსრუესაც და ბუდუსაც სეზონის კარგი დასაწყისი აქვთ და იმედია, რომ ასეც გაგრძელდება. ბოლოს კი გეტყვით, რომ ცნობილი სატრანსფერო ექსპერტის ფაბრიციო რომანოს ინფორმაციით ქართველი მეკარე გიორგი მამარდაშვილი ლივერპულის რადარზე ნამდვილად იმყოფება. მისი ინფორმაციით ლივერპულს მისი შეძენა და ერთი სეზონით ვალენსიაში იჯარის წესით დატოვება სურს. ასევე ინგლისური წყაროს ცნობით ლივერპულმა ვალენსიას მამარდაშვილის ტრანსფერზე ოფიციალური წინადადებით უკვე მიმართა და ამტკიცებენ, რომ მოსალოდნელია ფეხბურთელთან 5+1 წლიანი კონტრაქტის გაფორმება. ასე რომ ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. ახლა კი, თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოგჩეთ შემდგომ ვიდეოებს. დაესწარი კრისტალბეთ ეროვნული ლიგის თამაშებს და უგულშემატკივრე ქართულ ფეხბურთს.